თავისივე საყვარელი პრეზიდენტის სიტყვებით მიმართა, უფრო ადვილად გაიგებენ. ვაი თქვენს პატრონს. მეტი რა გითხრათ? ვისგან ავიღე მითხარით? ან მიბზანდით ჩემს სახლში ნახეთ, ნებისმიერ სულს საცხოვრობ და რა პირობებში ვარ. სამი თვეა წამოსული ვარ, ოჯახი ვერ გავამიყვანია, ელემენტარულად იმისთან ხარ ქონდა. 2 მილიონი დოლარი თუ მაქვს, აქ ქუჩაში ვიქნები დღედაღამე და უძილო ვიქნები ერთი კვირა. მართლა ვაი თქვენს პატრონს. მეტი რა გითხრათ? სისულელეა, სისულელეა, სისულელეა სულელეა ხო? კომენტარი გაკეთება არ შეიძლება საერთოდ. ასქვია ანგარების მიზნით. საწავიღე ფული თუ ავიღე 2 მილიონი დოლარი სად მოხს? სადმე ოფშორული ზონაში მაქვს, ბანკში მაქვს, სადმე შეიძლება გადანახული თუ სად არის ფული? ცოცხალი მოწმეებით და თავისივე გადაღებული ვიდეო მასალით თუ არსებობს და თუ არ გაანადგურეს. ცოცხალი მოწმეებით პირადად დავადუსტურებ ობიექტებს სასამართლოს პირობებში, როცა ეს კრიმინალური ხროვა მოშორდება ქვეყანას. ამის ვიდეო არსებობს თუ თეთრაძე როგორ? თვითონ გადაიღო აღნიშნული ვიდეო მუხაძემ, ალექსანდრე მუხაძემ, პირადად იღებდა. ესრებოდა ოლეგ ფაცაცია და გაუპატიურებისას უბრალოდ ვეღარ მოზომეს და შემოუკიდეს. გულის პრობლემები ჰქონდა ბატონ თეთრაძეს და გადაიყვანეს უკვე გარდაცვლილი ეგრეთ წოდებული ესბანისა და სამკორუნდაცებულებაში და იქ გაატარეს როგორც გააფორმეს როგორც უხეში მაპატიოს ოჯახმა როგორც ცოცხალის შეყვანილ პატიმარი. თქვენ როგორ უნდა იქნებოდა ერთ ადგილზე გამონაკლისი? საზოგადოებას ვიმართა. თუ იმე დაიჯერებს ერთადერთი იქნებოდა. მე ერთ რამეს გეტყვით, ეგ აღნიშნული ფირი და სიუჟეტი გადაღებულია ჩემს მიერ. ბელგიაში წამოსვლისას ეგ აღნიშნული ფირი დაუტოვე მე ჩემ მეგობარს, მინისტრის მოადგილეს, რომ ჩამოსვლო და შემდგომ ბელგიაში. შემდგომ ამ ეს ფირი ვინ ნახა, ვინ ჩამოიტანა, მე ნამდვილად არ მეკითხია. ფირი ჩამოვიდა და გადასცეს პირადად ჩემს მეგობარს, ჟურნალისტ გიორგი ფოფხაძეს. მე რა იარა, სად იარა ამ ფირმა და როგორ ჩამოაღწია ქამდე ნამდვილად. პირი ქონდა მინისტრის მოადგილე ჩემს მეგობარს. მე ვისაც დაუტევი რა და დაუტევი ერთად მინისტრ. არა, ვერ დავასახელე, იმიტომ რომ ჩემზე ორი დღეს ჩავარდება. ვერ გეტყვით. იქ რა მოხდა ჩემი წამოსვლის მერე? ამდვილად მე არანერესული ვარ მაგ პოლიტიკაში ჩარევის. შინაგან საქმეთა სამინისტროს დადებული ფირი, შინაგან საქმეთა სამინისტროს დადებული ფირი, სადაც ფარულავა და ფხალაძე ურტყავენ პატიმარს, დადგმული სცენარი სპექტაკლი. ეს არის დაკვეთილი შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ თვითონ. დანარჩენი ნებისმიერი მასალა არის გადაღებული ჩემს მიერ და ჩემი მეგობრების მიერ, რომლებიც დღეს საჯილს იხდიან, უკანონო საჯილს იხდიან სააკაშვილის ციხეში. აი ზუსტად ისინი არიან გმირები, ვინც გადაიღო ეს ბოლო მოწოდებული მასალა. უბრალოდ მე ამდენი ხანი არ ვამჟღავნებდი. მას მიმართ. რომ გადაიღეთ თუ მას. ბოლო მასალა გადაღებულია მათ მიერ. ბოლო მასალა მასიური ცემის. მასიური ცემის მასალა არის გადაღებული მათ მიერ. ახლა შემდეგ მე ამას არ ვამჟღავნებდი. ახლა როგორც კი მივიღე ცნობები და უბრალოდ დავწმუნდი იმაში, რომ მათ განხორციელებულია ფიზიკური ზემოქმედების უკიდურესი ღონისძიებები ფარულავაზე და ფხალაძე ფარულავაზე და აკობიას გულისხმობ. იქ ნებისმიერ ჩვენებას დაწესდა ადამიანი. ფირი არა, ბოლო განაწილების, ეგრეთ წოდებული განაწილების კარცერის каранტინის დაშლის კადრები არის გადაღებული აკობიას მიერ. აი დანარჩენი ვიდეოს უყოლა ჩემს მიერ არის გადაღებული. სუყოლა დანარჩენი სუყოლა ვიდეო არის ჩემს მიერ გადაღებული. კიდევ ერთხელ ვთხოვ ბელგიის ხელისუფლებას თავშესაფრის ფიცემა მიღებას და საქართველოსში ვთხოვ ევროკავშირის ელჩს პირადად დიმიტროვს, ვთხოვ საფრანგეთის ელჩს თქვენი სიუჟეტის გასვლის დღესვე ჩემი ოჯახი აიყვანონ ფარველობის ქვეშ. მე ვიცი რომ ჩემს ოჯახზე ხორციელდება ზეწოლა ფსიქოლოგიური, აიძულებენ ჩემს მეუღლეს, ჩემს ძმას მივიდნენ ბატონ ბიძინას ოფისში და განცხადება გააკეთონ, ვითომ მე ბატონ ბიძინასთან ვიყავი დაახლოებული პირი. დამირეკეს კიდევა ჩემს ტელეფონზე უცხო პირმა, საერთოდ მისას მე არ ვიცნობ და მითხრა რომ თქვენის ნებართვით აი პრესკონფერენციას გამართავს თქვენი მეუღლე და მე მასზე კატეგორიული არ განაცხადა. არ ვიცი ვიყო მე ეს პიროვნება. სავარაუდოდ იყო სპეცსამსახურების წარმომადგენელი. მე ვთხოვ საზოგადოებას, ხო სახალხო დამცველს, ხო ადამიანის ფულებას დაცვის წარმომადგენლებს დაიცვან ჩემი ოჯახი. მე საქართველოში დღესვე დავბრუნდები, ოჯახი გამოვიდეს და ის 4 უდანაშაულო ბიჭი ვინც არის დაკავებული, ჩამოთვლი გარეს ფარულავა ფხალაძე, აკობია და მანუჩარ ლომთაძე, რომელიც არანაირი შეხება არ აქვს საერთოდ, არანაირი შეხება არ აქვს წამებასთან და არადამიან მოპყრობასთან. ესენი არიან ჩემი მეგობრები და ჩემ ზეწოლის მიზნით არიან დღეს გამოკეტილი ციხეში.